ჭაშირთველის მიმდინარეობის პროცესს გაეცნო სოფლის მეურნეობის მინისტრი. უკვე გადამუშავებულია 500 ტონამდე ყურძენი პროცესში. ამ ეტაპზე ჩართულია 27 კომპანია. ყურძენს საწარმოები 17 ლოკაციაზე იბარებენ. სოფლის ორგანიზებულად ჩატარების მიზნით ამბროლაურში საკოორდინაციო შტაბი მუშაობს. რაჭის რეგიონში სუბსიდირების პროგრამა ხორციელდება. სუბსიდიას იღებს ყველა ის კომპანია, რომელიც შეიძლება და გადაამუშავებს ხვანჭკარას მიკროზონაში მოწეულ არნაკლებ 3 ტონა ალექსანდროულისა და მუჯურეთული ჯიშის ყურძნებსა და მევენახეს გადაუხდის არნაკლებ 8 ლარს. რაჭა ლეჩხუმის რეგიონში კომპანიებზე 1 კილოგრამ ალექსანდროულსა და 1 კილოგრამ მუჯურეთულზე 4 ლარის ოდენობის სახელმწიფო სუბსიდია გაიცემა. მთლიანობაში დაახლოებით 2000 ტონამდე მოსავალს ველოდებით. მნიშვნელოვანია, რომ ხარისხიანი მოსავალი გვაქვს. რა თქმა უნდა, შტაბი არის აქტიურად ჩართული პროცესში. ჩვენ წელსაც, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ მევენახეების მხარდაჭერას და ალექსანდროულის და მუჯურეთულის ჯიშის ყურძნის სუბსიდირებას, რათა მათ შეძლონ დროულად ჩააბარონ თავიანთი მოსავალი, დააბინავონ თავიანთი მოსავალი და მიიღონ გაზრდილი შემოსავალი. წელს საკმაოდ ხარისხიანი მოსავალია. რამდენიმე ლოკაციაზე აქტიურად მიმდინარეობს ყურძნის კრეფა, ჩაბარება, გადამუშავება და შეგახსენებთ, რომ წელს ფასი არის 8 ლარი, აქედან 4 ლარი გახლავთ სახელმწიფო სუბსიდირება. წელს კაი ფასი არის, სხვა წელთან შედარებით, ანუ უფრო შუჩი ვაბარებთ და წელს 8 ლარი არის, კმაყოფილები ვართ და იმედია ასე იქნება ყოველ წელს. აქტიურ ფაზაშია უკვე ერთველი, 100 ტონამდე გადამუშავებულია ყურძენი და დაახლოებით ამდენიც გადამუშავდება. ჩვენი ყურძენიც მივიღეთ თვითონ ჩვენი კომპანიისთვის და ემსახურებით სხვა კომპანიებსაც. სუბსიდია ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად, როგორც გლეხისთვის, ასევე მეწარმისთვის. წელს სუბსიდია დარჩა იგივე 4 ლარი და მეწარმემ გაზარდა 1 ლარით.